ოქსიგენი ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის, ბევრი ნიშნით, განსაკუთრებით აი ამ სივრცის გამოყენება და ყოველს მეტად ასახავს კონტექსტს და დროს, იმ პერიოდს, რომელშიც ვიმყოფებით და ეს ნამუშევრებიც ეხმიანება ამ ყველაფერს და გამოხატავს აი ამ დროის მდინარეობას თუ ამ დროს, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ დღეს. გამოვარჩიე სამი ნამუშევარი, რომელიც ოქსიგენის ფარგლებში არის გამოფენილი. პირველი ნამუშევარი, რომელზეც მინდა რომ ვისაუბრო, არის ასტალი პირსის ვიდეო ნამუშევარი ჰორიზონტები, რომელიც რაღაცა ისევ აი ამ დროის მდინარეობას ასახავს რაღაცნაირად, თან ანთროპოლოგიურად, თან პოეტურად, თან არქივის გამოყენებით, თან ძალიან არტისტულად. ეს ობიექტებიც რაღაცა საინტერესო თამაშივით არის, რაღაცა ფაზლივით არის, რომელიც თან შემოტვინმა უნდა ააწყოს. შემდეგი ნამუშევარი, რომელიც ჩემთვის ძალიან მომნოსხველი იყო, არის ნიკა ქუთათელაძის „წყაროს, წყალი“. ყოველთვის საინტერესო არქიტექტურასთან კომუნიკაცია და სივრცესთან კომუნიკაცია და ამ შემთხვევაში მისი ეს პატარა ფერწერული ნამუშევრები თითქოს რაღაც ამ არქიტექტურის რაც დახვდა იმ სივრცის ნაწილად აქცია. სამი ნამუშევარი დორა ბუდორის დატყვევებული მზე. მე გამოფენა გვიან ღამე ვნახე, ანუ საღამოს დაბნელებულზე და ამიტომ ეს ფერით შუქით ინტერვენცია ამ სივრცეში ძალიან შთამბეჭდავი იყო, იმიტომ რომ ეს როგორც ვიცით ეს შენობაც უკავშირდება ელექტრიფიკაციას და შუქით ამ შენობის თავიდან განათება ბევრ ასოციაციურ ჯაჭვში წამიყვანა და ძალიან დამზაფრველიც იყო და თან კიდე რაღაცა მიყვალავდა გზას სხვა ნამუშევრებისკენ ეს ნათება და ეს სიმცირე რაღაცნაირი. ეხა დორა ბუდორის ნამუშევართან ვიმყოფებით ახლოს, მაგრამ მხოლოდ სიგნალში ირცება, როცა უკვე ბნელდება, იმიტომ რომ შუქის ინსტალაცია როგორც თქვი, მაგრამ ეს წარწერა ნახა სანამ გახვალს დეკცაბა ეზოში და მე ვფიქრობ, რომ კავშირი ესეც კავშირში არის სავარაუდოდ, ხო, იმიტომ რომ თელი შენობა, რომელიც ელექტრიფიკაციას უკავშირდება, ეს ნამუშევარი, რომელიც შუქთანაც სიმცირთან არის კავშირში და ეს წარწერაც ანუ უცებ მოვიდა ყველაფერი ესე ბალანსში, ასე ვთქვათ.